gidecek. Bir aşağı. Çok sağlıklı olur. Kımaz'a çizdiği gol atıyor. Aa, o yine golü kurar. Ho ho magari. Sa da ne? Ну,
Hadi bakalım, bir tanesi. Aa, Celal'a. Tüz balası. Ya bu Arisa şunu var oğlum sen. Bir sürü at ya, bir çeşim abi yok. Asam, şimdi gava prem. Çemi kadar sahte lig. Hayır, yasını önemli. Çözü de mevzu yapacağız. Evet, İsrailler! İçişe taktik, kolu sıkı yedim. Bu çok o, güya şimdi taktik, daha iyi mi tam? Ասամդերը դա խարջով կամուգի դարու դա իզվում թավիտը մետի դա խարջով այի ասիարի մակսիմ ասիր է նույ հատքու են ուղա թվոր դա խարջի ես նմարդ չույ գատում գիկ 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 ուղա պերտ Ուտի մագ դենատ Սամ ասիալատ Oh, yeah.
Vito, go, go! Veti, gada, cemebi, strafa, takete, 15 mi igat, 15 mi je zakarget, o!
Thank you.
მარა როცა იყავს. შენ არ დაფეჭდა. დუა. ხალ და კაცი დატოვე და დაფრიგი მას სად მიდის ეგ სიგნალი? ვერ მომცემ მე. დროის სიგნალი მომცემ, მარტო მეტიაფერი მილია. ბიჭო, მე ხო იმ ტაბლოს ვიდებ და იმენა სიგნალი მინდა მარტო ის, აი დროის. შეიძლება მაგისაც ეთნება რა და აა ცენტრალურ დარბაზში თბილისში არ ცხოვრს არა, მაგრამ ახლა ხო აბა უთხარი ხა შენ ხო წამი წამზე უგზავნი იმასთან. შენ ხო ვიდეოში იმასთან წამი წამზე აგდო. უბრალოდ ეს სიგნალი წამების რომ მოხდა. ყველა ეს ყველა თამაშები ხო გენიუსს აკეთებს თქვენ. ანუ შენ ხო უბრალოდ გიდა რომ იმას თავს მოვათ ეგ კონდესია. აი თუ გაჩერდება ავტომატურად შეჭერდება. მოგო არ არის შენი სიძულე შემოვიყარ და მაგის დედა მოხარ. და შენი კაცი. ბატონ შენი კაცი ნახე სად არის. ჰა. ე, იო, იო. ა, ნაკედა. აა, გამოსავალი. რაშიე უნდა იყოს. ატომ დაიპანში, შეიძლება.
დაბრუნდები ჩვენ ჩუაში, ჩუაში. Ходи чамдус твоим телефоном. Туши გამოაგზავნეს. Აი თუ გერეს ჩამოვა. სიგნალ რომელ დარბაზში დაჭირდებათ ხომ ჩემი სიგნალი? შე დაჭირდებათ შტაფენელი. ტრიბული, ბურჯანი და შეიძლება გოლი. ოში სამსამში დაჭირდებათ. შეიძლება გოლი, შეიძლება დაჭირდება შეიძლება. Давай, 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 дай парни, давай. მაგებში ვერ გადაიდო. ო არ მაგაზია შეფთხმებია. ხო და ტელეფონში გამოგზავნილი. Ege ne kadar alıp ödeyeceğiz konuşuyor. Dur. Max signal tut da zaten. Ya da საქართველოს წარმოადგენი შენ ხარ? Tekla. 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 ხომ ის ნიკოლა ჩალიჩობს რომ მარტო იყოს, იმ მარტოვარი მე ძიგა. შედი, ჩახო, შედი, აიო, ძიასარი. რა თქმა უნდა, ის პრემიერი დაქვს 6 საათზე. მარტო ერთი ფაროსი, პოინტი 1 საათზე. სხვებს არ უშველი. ეგენოს ფეხბურთზეც არის ესე იგი. კი, ყველასთვის. ბასკეტზე მარტო ეგაა ჩვენ. ეს
Ხელის როგ მოჯგუფონ შეძლოთ ხომ მე თამაშთან თამაშზე გადასვლა რა. ხო აი მაგალითად ხა ტიბული რომ გადადაგებული, ეს ტიბული ეგ ეკუთაში გადახვალ 3 საათი იქნება დრო და 40 სუნდა რომ ერთსა. ეხო ბიჭო საგორიას ბაზასთან ნათარბას კალო. შეხვალ თქვენ ეგრევე. საგორია და შედიხთ რა. ხო აი პირველ სპორტს სახლი როგაქ დარხეული გაქ სტადიონთან. Все, а мат могёт решёткас даваганев. Айман, а вот
Yeah.
Ha? 4 წელი რომ აქვს?
ხუსებს რატო ვერ მოიგერთან და ბიჭო არი ადვილი იცი რატო მე რო ვთქვი ბავშვი შეხება თან ფულს იხდი ხო შეხება აა მე ფოსტო ხან ფულს იმიტომ იხდი რომ აი ვინც არის ინგლისური არის შეხება ის ფოტოებს გადავიღე და მე თვით ვირთავ უნდა ადვილია ძა ვაფშე არ ფიათი ფოტოების მიდი გუთი მოწავდნენ პარკული თანხობრივი რაღაც ისო გამარჯვდა თანხაო ჩახვალი ფაეძე არა რა და რაღაცა იცხოვრეთ ეს სამეთქი თემაც ძინა გედოსანდის სამართლეობა არ მოგვიგებს ნოია და სამსახურები მე ძალიან მაგარია ეს შენ თუ იგი შენ ოჯახს ფოტოებზე ვწელდე ეგ იდეაში როგორც ის არის ხოლაკოვიჩი არა ხოლაკოვიჩი არის ბინადრობის უფლება, ცხოვრების უფლება და მუშაობის იქ. მოქალაქე ჯერ ანუ 10 წელს მე ხდები მოქალაქე. იქ რო ჩაყვალ 2 წელი მუშაობ. ავიცი! შეიძლება ჩამოვიდე, ჩაგვიდე ხონტაზე რა. ეგ მომიგო. დაი, დავაი, გუთრი ფუკანის მე ხრალე. ძები არის 10 წელი და 7 წელი. მეორე წას უთხრაფოს შეავსეო შენ ცოტა კაიო რა ამ ჩაუყარა თავის ფოტოები და დანდაბა შეავსე და პირველი ვიცას არ მოიგო ეს მე ცხელ წელია კიდევ ვერ ის ის ცხოვრობს რა იცი აქ სტომატოლოგი იყო ჩავიდა ჩავიდა ნიქოს სამ წელი ვერ მშობლა სტომატოლოგა რაღაც მე ჩაებარებინა ხან ტაქსიაო და ხან ბერი ხან რაღაცები თქვენ და მა მოიარეს თელი ამერი ლო ჩამოდის ხო ორ წელი წელი შეიძლება აი იმიტომ რომ მეკეს ჩიქენ შეგხვდა ძალიან ძვირია. ფიქსალის მომა იწყალ. გამოცდებზე რაც ერთმა იცოდა შედიოდა ხოლმე. და მე ეროვნულ გამოცდებზე რა გავუქნის წი? ერთ დღეს დაუნიშნეს ორივეს. სხვადასხვა ადგილებზე, ლოკაციებზე ერთ დღეს. რომ ეგრე არ ყოფილა არ მისმინდა. იყავი ბანაკე. გავკეთე ვიდეო კაშეტები ვიდეო კატანები და კინოუტ მეხამა და იმან იცოდა ეს ინდივიდუალური ანუ არ მინდა დამანდაო ორი ამინდა აი რა უნდა კატანი კატანი აიო აიტანეთ ფიგები ხარ და რომ იყოს რო აიტანეს როცავს ეს კაცი თქვენ ბინაცვალს ავიდა მე ფეთ საფულა სადა ეს ფიცები არ სტარლაკი მე ამ საფულზე რა და და თორის ეს ეგეც გადაო. გაგის და კაცი, მე და რაგი თუნდა. ჩამოდან ფოტო მილიონი. ო რაღაც ეგეც გაიყო. ტაქსი ჩამოვიდა. ანალიზარებ და მე ახსნა ფუძე.
Finans მოიგებენ ამიტომ. ჯობდივი ვარიანტი საბუთალოს კათასფინეში გავიდნენ და ამავე შედეგი ამიტომ ათუმაც რომ მოიგოს მეოთხე ადგილის კაიშიცი რა. Сразу же начнёмся. Hazret!
Karo kis. Kardek. Geçti. Kada geçti. Orası 36. İmazı pekemi şite oldu. Mere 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 davam davam rapeli. Ay orası 30 maç bize pas veriyorsun. Mere mere yap. Ya çay çay. De davet de otel Marto'ya gibi çemsat. Trying side to the street. Var bir. O da bir şey tutuyor. Pirç bak. Ay şu az. Adayız. Tutakuyu bile mi var? Disiplopeli kadar falan. Gitti. Asemedi ma ragazzi le uno. Io. Allora, occhio qua. Ehi, gas. Abi seç işte söyleyeyim gol. İlo! Sen ne adet tamam şuraya gördü beş. Doğru içeri evin evi bitiyor bana ses falan. İyi boks edin bir skola. Bir kat forvardı çok lan teknik olsun. Ha teknik olsun. Ha kaçta iyi. Ayıko mara şori ukaza zikne boda şori. Bunda.
Şakir çok şaşırıp kurayım, turası da öyle. Peki daha sonra biniriz. Это свой лап, а я тебе вот, он из-за кучи хуя. И все, устан хава. Да, живар, че, песа гимнал, куда пирвам да из-за. Хава, да, гэри, все, пизу да вилис. Метки, да, с фонтеге тави сек, песа, уса, на горе. Но бура, мина, кода там, аши стартер, и сас хвамы, тесе, усмаг, я там, отсюда, я тебе. Tartet Mehmet İmam'a çıkıyor. Kazanı oldu sezon. Magal çok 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 çok
სეკუნდი ევრო ტურნირზე გავიდა როგორ არ დავიდა Ну, я вас бизнесмен сюда хтевине. Шенику, как там, что там 20% да кое-что дайте. Ну, что грежвой. 20% ан спонсоры вехнем клубе, да, хтевине, манамбе 20%. Кеткуни, надо хтевине 5% да 90% вечвели чаде. Эс 5% могебаш цайре. Рандин чаде сисис ма. Патара бизнесები чаде. Даже если эти компании бы чадами просто тоже раз. Вот это всё чадо именно увидит уже, а. Да мы я как-то тебе чамкидебули, когда за полотенце. 3-4 гецпосеве поделал майсу его дайцери, у нас интересы гаучит. Да. Да, это самое. Да, это дид Hezet koydu. Bizim zor imiştik kutu koçanı dedi დაწევს მოგეთება რომ აიგრევიზაო რომ მოვალო და რამდენიმე საი მთელი ფეხბურთს შევდავ მაგას მისცემს კომუნი ყველაზე მაგარი პროექტია იქ სპორტისა ჩადებენ აი მილიონერები ჩადებენ 23 მილიონი ბიუჯეტში ვიყე ადგილები ჩადებენ და დაიტოვებ და ბიუჯეტში Thank you.
რა ნიკო აი ამიხენი ნიკა რა არის ერთი დაჭრა იყო მეტარე დამატება წავიდა აქცე და მოკო გახოვე ორსა Ja,
თავი მეტი ტვინი ჩათე რა ყველა მიღებაზე მიდიხარ მოწუებაზე Ну, там, ну,
Ак სექტემბრიდან. სექტემბრიდან მეუღულეებით. მიდი, ინკურნალე, გადავიხდით. არა, წინას არ გადაიხდით. ბიჭო, ინკურნალე, გადავიხდით. და არ მიდის ბიჭო ჯიუკო და ესეც იმენა, ლევანიც იმენა, ეგრეგ ბნერობიო შევაჭრა. მეუნები ინკურნალეო და ამას კიდიაო და ფარი მიკარისთვის გხდით რომ. თან გადაგიხდიო და ახლა რომს მივიდეს, აღარ გადავიხდი. რა თქმა უნდა? არა ბიჭო, ახლა დაეთ. ჯოხორ უსმენდეს აღარ გადავარჩიე სამ თამაში გადავარჩიე ბოლოში რა სჭირდება მაგას მაგას ტრავმა ხა ეს მეკარავა ეს გამოვარდა ეს იმოს ფეხით გინდა შეკეთა ალი და ალა წინა კვირაზე მეტი ფასია შედადებული ხო? Сайдан азиарис тоас. Сигнет. Дигит сурфас бе. YouTube-идан урагда. Ади. Скрутте. Мазине регене ревини. Ива. Адаце. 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 Адаце.
Eta polo, eta 95% YouTube-ზე უყურებს ვიდეოებს. Ანუ, ბოლოს თემზე უყურებენ და Facebook-ზე ბიჭო, ხონდა. მაგის გამო გონია ხახსო უხარის ხოლმე აიღო. ანუ არ არის უხარის ხოლმე. YouTube-ზე რო შევიდე თემზე და ვიდეო. ჰა? მე ვაფშე არ ცოდი. არა, მაგრამ ის არის Facebook-ზე ხო ვიგადის და აზიარებ Facebook-ს ლაივს. მაგრამ Superliga-ს Facebook-ზეც ესენი ჯორჯია თემზე უშვებს. და Facebook-ზე YouTube-ის ლიკიდეებს. არა. მე ფეიჯუნის უნდა უთხრის. ნუ და არ დაებენ და როჩე. იმიტომ რომ იქ ჯორჯენ თაიმსის მასაზიარები ფეიჯუქსი. ო და ჩათვალე ხალხს გონია რომ ჯორჯენ თაიმსის საგან. და დიდი Thank you.